Batumis სამედიცინო ცენტრი ყველა კოვიდ გადატანილ პაციენტს უფასო კონსულტაციას სთავაზობს, მიზანი შესაძლო გართულებების თავიდან აცილება. Ამასთან საჭიროების შემთხვევაში ისინი 50%-იან ფასდაკლებას მიიღებენ შემდეგ გამოკვლევებზე: სპირომეტრია, ექოკარდიოგრაფია, ელექტროკარდიოგრაფია, ჰილტერის 24 საათიანი მონიტორინგი, კომპიუტერული ტომოგრაფია, რეაქტიული ცილის განსაზღვრა, სისხლის საერთო ანალიზი. Tavist Kevili, Tavrus Hova, Uziloba, Sisus, Earithmia, Esaras Ruli Chamonatvali, Gartulebis, Aromail Stavs, Coronavirus is Gadet and his Shem Degiches. Susti recommended Sebis Mirabis Adamosal Nelly Gartulebis, Tavidan at Silevis Misnit, but to Miss Samed it's not centric, Ovid Gadet and Ilpatientevs Gamot still the qualificuri Akimabis, Upaso consultatieps Tavasops. Mogesanebat Covid pandemia, Michelovani, Sian Miak and Mosaklevu Jam Telobas, Sam to Harot. Სული განკურნება რთული და ხანგრძლივი პროცესია, რომელიც არ მთავრდება პაციენტის კლინიკიდან გაწელისაც, რასაც მოწმობს პაციენტების ხშირი რეჰოსპიტალიზაციები, სიცოცხლის ხარისხის გაუარესება და ხშირი სხვადასხვა ხასიათის ჩივილები და დისკომფორტი. Აქედან გამომდინარე, ბათუმის სამედიცინო ცენტრმა დაგეგმა სოციალური აქცია, რაც გულისხმობს ყველა დარგის სპეციალისტის კვალიფიციური და გამოცდილი სპეციალისტის უფასო კონსულტაციებს. Ჯანმრთელობის შეუქმნელი დაზიანების პრევენციის, გამოვლენის, კურნალობისა და რეაბილიტაციის, ასევე მუდმივი ამბულატორიული მეთვალყურეობის მიზნით შეგიძლიათ მომართოთ კლინიკა BMC-ს და ისარგებლოთ ჩვენი აქციით. Გარდა უფასო კონსულტაციისა, BMC ყველა COVID გადატანილ პაციენტს კიდევ ერთ სიახლეს სთავაზობს. Იმ შემთხვევაში, თუ კი მათ ექიმი დიაგნოსტიკური და ლაბორატორიული გამოკვლევების მითითებას მისცემს, ისინი 50%-იანი ფასდაკლებით ისარგებლებენ. Clinical BMC სთავაზობს COVID გადატანილ პაციენტებს ყველა სახის სადიაგნოსტიკო და ლაბორატორიულ გამოკვლევებზე 50%-იან ფასდაკლებას ექიმის ჩვენებით და დანიშნულებით. Მათ შორის სპირომეტრია, გულის ეხოსკოპია, კომპიუტერული ტომოგრაფია, სისხლის საერთო ანალიზი და ასე შემდეგ. Ბათუმის სამედიცინო ცენტრი კახაბრის ქუჩის 36 ნომერში მდებარეობს. Სერვისის მისაღება დაუცილებელია წინასწარ ჩაწერა. Პროგრამა 1 თებერვალს დაიწყება და მისი ხანგრძლივობა მოქალაქეების მხრიდან მიმართვიანობაზე იქნება დამოკიდებული.